ვარ ყველგან იქ სადაც საქართველოა, მოკლედ ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ, მადლობა რომ გვისმენთ, მადლობა რომ გვიყურებთ და ჩვენთან ერთად ხართ. ახლა მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემა, ესე იგი ნელ-ნელა დასასრულს უახლოვდება და ესეთი გემრიელი ლუკმა მოკლედ ბოლოსკენ შემოვიტოვეთ. უმშვენიერესი, უნიჭიერესი მომღერალი რომელიც აზერბაიჯანში მოღვაწეობს, ქართველი შემსრულებელი მანანა ჯაფარიძე და დათონ ეფარიძე, რომელსაც ძალიან კარგად ვიცნობთ, რომელიც ძალიან კარგად გიყვართ. აი ესე ერთობლივად ესტუმრდნენ დღეს არ დაიდარდოს ჭეშმარიტად ქართულ ტალღას, გადაცემას რადიო დუეტი. მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის, თაკო, მოგესალმებით. ყველას არ დაიდარდოს ერთგულ სვენელს. Да, Михария, რომ ისევ ერთად ვარ დღეს და მე ძალიან მიხარია, თან ძალიან საინტერესო პროექტით გვესტუმრეთ. მანანას მივესალმები, დიდი მადლობა. შეხეთშორის 17 წელი არ დაიდარდო გახსნის დღიდან აქვარ და პირველად ხართ თქვენ ჩემი სტუმარი. ძალიან მიხარია, ესე იგი როგორ მოხდა ეხლა საქართველოსში, ანუ შემორჩით ამ კოვიდიდან გამომდინარე თუ ეხლა ჩამოგზავნდით? შემორჩი ჩარჩი. ხო და ეხლა მეინტერესებს. პირველეს ყოვლისა, თაკო, დიდი მადლობა მოწვევისათვის. მე ბედნიერი ვარ, რომ მხვდა წილად ეს ბედნიერება ჩემ ძალიან უძირფასეს კოლეგასთან, მეგობართან, ახლობელ ადამიანთან, დათოსთან ერთად ვარ თქვენს ეთერში. ალბათ მოლოდინი ღირდა იმად, რომ მე მოსულიყავი არა მარტო, არამედ ჩემ მეგობართან ერთად, დათოსთან. ამისთვის დიდი მადლობა, რომ არა მისი იდეა არ მოხდებოდი, ალბათ კიდევ. როგორ დაიწყო თქვენი მეგობრობა? ეგეც მაინტერესებს. და ასევე ნება მიბოძეთ ჩვენს მსმენელს მივესალმო, რადგან არა მაქვს ეს ფუფუნება ყოველდღე მოვეფერო. მოგესალმებით ჩემო საყვარლებო, ჩემო სანატრელო, არაჩვეულებრივი ქართველო ერო, ძალიან გული და სულით თქვენთან ვარ, სადაც არ უნდა ვიყო ამას ყოველთვის, ეთერით თუ ახლა რადიო ეთერით. გულწრფელად გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს და ყოველთვის იცოდეთ, რომ სადაც არ უნდა ვიყო, ჩემი საქართველო ჩემს გულშია და ჩემი ლოცვა თქვენთან. კი ბატონო, ქართველი მანანა ჯაფარიძე, რომელიც აზერბაიჯანში მოღვაწეობს და მე ძალიან მიხარია, რომ თქვენს რეპერტუარში არის საკმაოდ დიდი რაოდენობით ქართული სიმღერები და ალბათ ყოველთვის ასე იქნება კიდეც. მოდით აი სიმღერაზე ვისაუბროთ, რომელსაც ახლა შევთავაზებ ჩვენს რადიო მსმენელებს და როგორ მოხდა ამ სიმღერის ჩაწერა, რომ სტუდიაში იმუშავე და როგორია თქვენი საომალო გეგმები და როდის აპირებთ იგივე საქართველოში რაღაცა დიდი გრანდიოზული საღამოს, თუ იგეგმება თქვენი შემოქმედებით საღამო? თაკო, თუ გახსოვს, ეხა დათო იმდენად ხშირად სტუმრობს ხოლმე, მგონია რომ რაღაცა თავის ოჯახშია, მაგრამ მანანა სტუმრობა ჩვენთან ცოტა ისეთია, ფუფუნება და ლაკონურად თქვა, ესე რამდენდაც გამომივა, არ ვიცი. რა თქმა უნდა, მე ისედაც გეგმავდი საქართველოში სოლო კონცერტის გამართვას, ეს ჩემი ერთ-ერთი სანუკვარი ოცნება და ნუ ესე დაემთხვა, რომ სოფლიოში პანდემია და რა ვიცი, ეხა მომთმენმა მოიგოს, რა თქმა უნდა, ჩვენ მოვითმენთ, რა თქმა უნდა, ყველა რეგულაციების დაცვით, კანონის დაცვით და აუცილებლად ვიმუშავებთ მანამდე, იქამ ვიდრე იქამდე. და საქართველოში რა პერიოდით რჩებით ახლა? იცით, ხო, მინდა იმ სიტყვას მივუბრუნდე, ჩარჩი, დარჩი, ანუ როგორ. მე სპეციალურად ჩამოვედი, რადგან ჩემი ოჯახი აქ იმყოფება, ჩემი შვილები. მე როგორც ვთქვი, თქვენი შვილები ძირითადად საქართველოში იღებენ განათლებას, ჩემი ესე იგი უფროსი ქალიშვილი გახლავთ 12 წლის, გახდება უფროსორე 12-ის ნოემბერში, ელისაბედ გაბეჩავა. ჩემი ვაჟი 6 წლის გახდა ახლა ხანს, ღმერთ დიდება რომ დავესარი მის დაბადების დღეს და აქვიყავი 10 აგვისტოს. ხო და წავიდა პირველ კლასში. ანუ ეს ძალიან დიდი ზეიმია ყოველი მშობლისთვის, ხო, რასაკვირველია. რაც მთავარია, მე აქ ვარ ოჯახთან, არ ვარ სტუმრად საქართველოში არასდროს, პირიქით მე ყოველთვის ისევ და ისევ ვიტყვი, რომ ეს არის ჩემი სამშობლო და რა თქმა უნდა აზერბაიჯანი ჩემთვის ასევე განუყოფელი ნაწილია. ჩემი გული ყოველთვის მითქვამს, რომ ორად იყოფა და ეს ორი არაჩვეულებრივი ერი, რომელიც არის აზერბაიჯანელი და ქართველი ერი, ჩემს გულში ყოველთვის იქნება სალოცავი, რადგან ორივე ძალიან ბევრი მომცა. ეს პირველ რიგში არის სიყვარული, განათლება, მუსიკისადმი, კულტურისადმი სიყვარული და ერთგულება და მეგობრობა. მეტი არაფერი მსურს ამ ქვეყნად, ნამდვილად. ასე რომ იმედი მაქვს აწი უკვე
აქ ყოფნისას მე და დათო, რადგან ასეთი პროექტი გვილამაზებს გვერდს, ერთმანეთს, რა ვიცი, ვამშვენებთ, მე მგონი უფრო სიმღერით. ნეფარიძე ჯაფარიძე. დიახ, ნეფარიძე ჯაფარიძე. დათო არ მომაწყენს, ანუ იმ თვალსაზრისით ვამბობ, რომ დათო უკვე მთავაზობს სატელევიზიო ეთერში მონაწილეობის მიღებას და რა საკვირველია დიდი სიამოვნები თან. რატომაც არა საინტერესო იქნება, აბა რადიო პრემიერა იქნება, შემდეგ უკვე სატელევიზიო პრემიერა და რომო სტუდიაში მოხდა ამ სიმღერის ჩაწერა ორი ოდე სიტყვი და შემდეგ უკვე გავაჟღეროთ სიმღერა და დაგემშვიდობები და რასტორია კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენთა მობრძანებისთვის. აბა შენ მადლობა, მე შეგახსენებ ერთხელ რომ მე შეკვირდი რამოდენ ერთი წელზე მეტი გავიდა იმის შემდეგ რომ მე გითხარი რომ მანანასთან ერთად ჩავწერე და გესტუმრები აუცილებლად ხო შევასრულე მე ყოველთვის. შეასრულე. დანაპირები კი ბატონო. ეს სიმღერა ჩაიწერა სეო სტუდიაში ზაზა ხობუგელაშვილთან. ჩვენი იდეა იყო მე ეს სიმღერა ბავშვობიდან ძალიან მომწონდა და ალბათ ერთ-ერთი პირველი სიმღერა რომელიც ბავშვობაში ალბათ 4-5 წლის ასაკში ვიმღერე პატარა გოგო დამეკარგა რა ჯეირანი ქვია ახლა ამ სიმღერას ეს იდეა დაიბადა სტუდიაში მე და ზაზამ ვილაპარაკეთ მე არ მინდა დავკარგო ის სულელი შემთან მაშინ ერთად თანამშრომლობდა მიკა ტალოევი და შევთანხმდით ამ სიმღერაზე და როდესაც დავიწყეთ ამ სიმღერაზე მუშაობა წარმოიშვა აზრი რომ კარგი იქნებოდა რომ იყოს დუეტი. დუეტი და ბევრი ვიფიქრეთ და მე პირდაპირ ვთქვი რომ მე ალბათ ვისთანაც ვისურვებდი და აი ამ სიმღერაში ვისაცხედავდი იყო მანანა ჯაფარიძე. კი ბატონო. მე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო მას, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული თანამემამულე და რომ